დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სახელმწიფო მინისტრის შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში. პაატა ზაქარიაშვილია ახლა პირველი სტუდიის სტუმარი და ასევე ჩემი კოლეგები და აუდიტორია. რა თქმა უნდა, მე მინდა ჩამოთვალო კიდევ ერთხელ თითოეული მათგანი, ვინც არიან დღეს ჩვენთან ერთად დარბაზში. აქ არიან ჟურნალისტები, ნაწილი იმ გუნდისა, რომელიც რამდენიმე წლის წინ აფხაზ კოლეგებთან ერთად ვისხედით ერთ მგვალმაგიდასთან და ძალიან ბევრ საჭირბო როტო თემაზე ვსაუბრობდით და დღეს პირველად ჩვენ ამაზე ყველაფერზე ხმამაღლა ვისაუბრებთ და ერთგვარად შევაჯამებთ კიდეც და იმასაც განსაზღვრავთ, რამდენად საჭირო იყო, რამდენად საჭირო არის, ან სამომავლოდ თუ უნდა გაგრძელდეს მსგავსი ურთიერთობები აფხაზ კოლეგებთან ერთად თუნდაც. და ჩამოვთვლი ახლა სტუმრებს: დავით პაიჭაძე, ჟურნალისტი, მერაბ მეტრეველი, გოგა ჭყონია, თამარ დეკანოსიძე, თენგიზ პაჩკორია, რუსუდან მაჩაიძე, ნათია კობერიძე, მედეა იმერლიშვილი და ყველას დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში. თქვენ ბატონ თენგიზ, გინდოდათ თქვენ რაღაც ხმა? მე ჩავეტევე ორ წუთში ამ შეკითხვასაც უპასუხებ. პირველ რიგში მინდა მივესალმო მთელ საქართველოს, განსაკუთრებით ვინც გაგრაში და სოხუმში გვიყურებს, უყურებს თქვენ გადაცემას, ჩემ ნათესავებს, კოლეგებს, ჩემ ყოფილ სტუდენტებს, მოსწავლეებს. ხულობზია, აგუაბზიარა შვიმახ. მე მივესალმე მათ, ჯანმრთელობა უსურვე. ვიცი რომ ამ გადაცემას არამარტო გაგრაში და სოხუმში უყურებენ, არამედ მოსკოვში. ამიტომ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მივმართო რუსეთის პრეზიდენტს. Владимир Владимирович, настало уже время изменить политику России по отношению к Грузии. Тем более, что последние два года из Тбилиси были сделаны конструктивные шаги по нормализации отношений с Москвой. Чем раньше президент России и руководство Грузии начнут совместно поиск взаимных компромиссов с учетом государственных интересов Грузии, единой Грузии, единой России, тем лучше будет и для Грузии, и для России. И поверьте мне, и для абхазов. Ахлат Куэншекит Хвас Мидаву Пасуху. Мы аргамит схватия абхаз коллегептан, мегобрептан, тана калакалептан уртертоба, арцерти дре, империоши роца арико кавшири титхмис, отхмаза тотхмети тхудмети, та империоши роца абхазечи арико ноутбук. Ай раши хедавт, да ахлоебис ресурс. Сан зогадат хедавт абхазебис да картуэлебис да ахлоебис ресурс. Менталитети цота сакит хебши гансхаудеба картуэлебис менталитетис ган, тумца арис саэрто моментебис. Чемтан саубрабши, телефонит, скайпит, интернетит, ан уцхоечи копнисас, бевржер, სხვათაშორის იმ ადამიანებს, რომლებიც მანამდე იყვნენ რადიკალურად განწყობილი, ახლა არიან უფრო ლიბერალურად და მეუბნებიან, მე მიკვირს ზოგჯერ. აი ახლა პერიოდი რომ დამიკონკრეტოთ, შეგიძლიათ ბატონ თეგის? Без вас скучно, без меня? Нет, без вас. Что значит скучно? Нет, надо сделать все для того, чтобы вместе жить. Из халхи ვინც ლიბერალურად იყო იმ დროს განწყობილი, ომამდე და ომის პერიოდში, იქ პარადოქსი მოხდა, უფრო რადიკალები გახდნენ. მაგრამ ყოველთვის მეუბნებიან ყოფილი და მოქმედი პოლიტიკოსები, სპორტსმენები, კოლეგები, ახლობლები, ჩვეულებრივი ადამიანები, ვინც არ არის პოლიტიკაში ჩართული, მაგრამ ას თავისი წონა, მათ შორის ის ხალხი, ვინც მუხუცესთა საბჭოს წარმოადგენენ. თქვენზეა ბევრი დამოკიდებული. როგორ მოაგვარებთ? სწორი მესიჯები მიდის თბილისიდან სოხუმში, როგორ ფიქრობთ? აი თქვენზეა დამოკიდებულიო, მაგას ამბობთ. არ შეიძლება ერთის მხრიდან ამ შემთხვევაში იპასუხებ. გაჩნია ვისგან? ერთი უკეთესობა არის ის, რომ მანამდე იყო სულ ძალიან აგრესიული ტონით საუბარი, მე არ ვამბობ ხელისუფლებას, საერთოდ ვამბობ. მეორე უკეთესობა ჩახუტება ძმები ხართ. არა, საჭიროა უფრო მოზომილი, თბილი, გულწრფელი, მათვის, როგორც პატარა ერისთვის, ყოველთვის აუცილებელი, საერთოდ ყველასთვის, მაგრამ მათვის მითუმეტეს, უნდა იყოს გულწრფელი, პრაგმატული, პატივის ცემით მიდგომა ყველა საკითხზე. ახლა ჩვენთან არის გავრცელებული ასეთი მოდა, რომ აი აფხაზები მიხვდნენ. ეს შეურაცხყოფაა მათთვის. ძალიან კარგად ხდებოდნენ ყოველთვის, რა ხდებოდა და ყოველთვის ამბობდნენ, რომ ქართველები და აფხაზები მოხვდნენ ამ გეოპოლიტიკურ ორსაბრძოლაში.
Карги, ძალიან დიდი მადლობა დავით პაიჭაძეს მინდა მიკროფონი. Როგორც ვატყობ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ რა შეხვედრებზეც დავდიოდით, ის შეხვედრები შეწყდა, რატომღაც ალბათ იმის გამო, რომ კონკრეტულ შეთანხმებამდე ვერ მივედით და ვერ მოвахერხეთ, რაზეც დათო საუბრობ და სწორედ აი იმ შედეგის მიღწევა. Მოდი ნათიას მივცეთ საშუალება, რომ ნათიამაც თქვას თავისი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. Შენი აზრით, რატომ ვერ მოხერხდა და დღეს თუ არის მართლაც თუ შენ თუ ხედავ რომ აი აუცილებელია მსგავსი რაღაცა ურთიერთობების ერთგვარად სახალხო დიპლომატიაც რო დავარქვათ ამას აღდგენა და საჭიროებას თუ ხედავ აი ამისას. Я хочу განახსენეთ რომ სამწუხარო თანამშრომლობა ვერ შედგა. Რაღაც როგითხრათ რა მე დიდი ილუზია მქონდა რომ ეს სამშრომლობა შედგებოდა ჩვენსა და აფხაზებს შორის თავიდან არ იყო ასე მაგრამ პრინციპში მაინც ნანახმა მაინც მოლოდინს გადააჭარბა რომ ვერ დაიძლია ვერანაირი ბარიერი აბსოლუტურად ვერც ერთ ფორმატზე ვერ მოიძებნა საერთოდ ვერანაირი ფორმატი ყველა არანაირი კომპრომისი არ არსებობდა საიმისოდ რომ აფხაზებს თანხმობა განეცხადებინათ იმ სივრცეში ერთად მუშაობა სადაც იქნებოდნენ ქართველები ეს ასე ვთქვათ ოფიციალურ დონეზე თქვენ დობაზე ელაპარაკეთ და ქართველებს ამ დობაზე კი ისინი ერთმანეთს არენდობოდნენ და ჩემთვის ძალიან გასაგებია რატომაც იმიტომ რომ ეს საზოგადოება არ არის დამოუკიდებელი გარდა იმისა რომ ისინი თქო მითებით დიდი ბოდიში მაგრამ უბრალოდ წინ გამორეცხილი საზოგადოება და ძალიან ბევრი როგორც ისტორიულ კონტექსტში ესე თანამედროვე ამბებზე და მოვლენებზე აქვთ აბსოლუტურად აბსურდული წარმოდგენა და არასწორი ღრმა და არასწორი აქედან გამომდინარე შეშინ ეთისხრი ამ მითებიდან გამომდინარე ძალიან შეშინებულები არიან და უბრალოდ როგორც ტრებს ისე აგვიქვავე რა თქმა უნდა და მე რა თქმა უნდა ამ ურთიერთობებში რომ ეს თქვენ ბძანეთ რომ უბრალოდ დათფა ეს ურთიერთობა ადამიანურად დაინახეს რომ არ ვართ მგლები და ჩვენთან ურთიერთობა შეიძლება და საბოლოო ისე დათფარო ჩვენ ერთად სადღეგრძელოებს ავდით და ღეროდის და რაღაცა ასე შემდეგ ღამეც და დღეც და ღამე კიდე ბევრი მარამე იყო დაჯიგზელიშვილი რო იყო დღეც და ღამეც და ღამეც და დღეც მაგრამ ისინი ერთმანეთს არენდობიან იმიტომ რომ ეს ტერიტორია დიახ ოკუპირებულია ფაქტობრივი ანექსია ეს რა იმას ნიშნავს მითუმეტესაც ლაპარაკე რუსეთზე ეს იმას ნიშნავს რომ ეს არის სპეცსამსახურები და საქართველოა დღეს პენეტრირებული და ხლა გასაკვირი რა აფხაზეთი იყოს სპეცსამსახურები ძალიან ღრმად პენეტრირებული ასე იქაც მათ შორის ნდობა ვერ იქნებოდა იმიტომ რომ ყოველი მათგანი სიტყვა იწონებოდა სწორედ რუსული სპეცსამსახურების ყურით ჩვენ ამაში და მე ამაში დარწმუნებული ვარ მე მგონი ამაში ეჭვი არავის არ ეპარება ამიტომ გამორიცხულია რომ აფხაზებმა მიუხედავად იმისა თუნდაც რომ კონდეთ სურვილი და აი ეს ადამიანურ ურთიერთობაში შეძლონ კიდევა თქვა გადალახვა რაღაცა იმ შიშის და იმ ბარიერებს რომელიც აი მითებით რაღაც ქართველების კაცჭამეობაზე რაც მათ აქვთ გადალახვის პირობებშიც კი რომც მოინდომონ თქვა თანამშრომლობა მანამ ისინი არიან აი ამ გავლენის ქვეშ რუსეთის გავლენის ქვეშ ისინი ამას ვერასდროს ვერ შეძლებენ ამიტომ ჩვენი Да, დიდი ბოდიში, ახლა ესე არო, ახლა ჩვენც ვართ ბევრ ამაში ტვინ გამორეცხილები და ანუ ისინიც აი საერთოდ. Да. Да. მიკროფონს არ აიღებ, თქვენი ხმა არის. დიდი ბოდიში, არა, მითებით, ახლა დიდი ბოდიში, ახლა საზოგადოება, არა, ბოდიში ერთუთი რა, საზოგადოება, როდესაც ხელი მიუწვდება, მათ შეუძლიათ ალტერნატიული წყაროების წაკითხვა. ეს არ არის დახურული, მედია არ არის დახურული, ყველაფერი ხელმისაწვდომია, მაგრამ აქვთ მარე მარტო ძალიან ცალმხრივი ინფორმაცია და რაღაცებს ჩვენ გარო იგებდნენ, იყვნენ ძალიან გაოცებულები. აი, უბრალოდ იგებდნენ, რომ შავი კი არა, არამედ თეთრია. როგორც ფოტოები, როგორც დიახ, რაღაც ფოტოები და გაოცებული. მაგას მათი რეაქცია, როდესაც ჩვენ ყვებოდით ჩვენს ემოციებზე და თეასი ჩინავა ახსენა და თეამ რო თავის ისტორია იყო ყველა ძალიან აგრესიულები იყვნენ თავიდან თუ გახსოვთ. ჩვენ მე მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ იქ ვისხედით სხვადასხვა შეხედულებების და ღირებულებების ქართველი ჟურნალისტები, რომელთაც ჰქონდათ სრულიად ერთნაირი სოლიდარული განწყობა აფხაზებთან მიმართებაში. ეს იყო ძალიან შვიდი, ძალიან კონსტრუქციული, ძალიან პოზიტიური და ჩვენ ყველანი ერთნაირად მიუხედავად ჩვენი ღირებულებებისა და შეხედულებებისა და ჩვენი პროფესიული გამოცდილებისა ჩვენ ყველას ერთნაირად გვინდოდა მათთან თანამშრომლობა და ვზად ვიყავით ყველანაირ კომპრომისებში. მე შემიძლია ვთქვა რომ ერთგვარად მიხვდეთ რომ ჩვენ თქვა არ ვახდენდით როგორც დათომ თქვა პოლიტიკის რაღაცა თქვა სუბლიმირებას იქ მაგრამ ჩვენ მე მაჩნია რომ აღარ გარკვეულწოდ ვიყავით რაღაცა ჩვენი საზოგადოების სახე ხო სუბლიმირებას გარკვეულწოდ ხო რაღაცა ერთგვარად იყო კიდევაც დიახ სხვა შემდეგ მედია და მერაფსაც ძალიან სიმპათიური ძალიან ჩქვენ ძალიან ნიჭიერი გოგო ბძანდებით და კოლეგა მაგრამ აი ამ სიტყვებს მაინც არ ვიხმარდი მაგრამ მე კი გაშიფრეთ ეს ვინ გამორიცხლი რას ნიშნავს მაგრამ მაინც ჩემი აზრით არ გეწყინოთ არ უნდა ვიხმაროთ არავის მიმართ და მათ შორის როცა საუბარია იმ ხალხზე ვინც ძალიან შორს არის და მე ფიქრობ რომ ეს არ არის აი ესე ტერმინები ხო მაგრამ რაც შეიძლება აფხაზებს ერთ სიტყვას იტყვი მე მონაწილეობდი 12 შეხვედრაში და ერთ-ერთი დიდი შეხვედრა იყო სოჩი აფხაზი ქართველი ჟურნალისტების და პოლიტოლოგების.
წარმოიდგინეთ ფოიე 20 ადამიანი დგას, ქართველები და აფხაზები, გამოდის ერთ-ერთი აფხაზი ჟურნალისტი, პირდაპირ მესალმება, გადამკოცნა, ჩვენ ერთად თამაშობდით ბურთს და ერთად უყურებდით პლაჟზე ლამაზ ტურისტებს. ხო და ამბობს, Тенгиз, вот ты видишь этих людей? Вот они сидят, живут в чужой квартире, в чужом доме. Я и вот эти, которые здесь стоят, не зашли в чужой дом. Амит ман тависи философия самохали, а гиназы ки арико саубари. Ирдабир утхра. Та талиан тпилат, ме ратум вам бабама. Качния, из тхуанайри менталитет, им тот киром, роца адамиан сисобер, бевр сакит хепши. Ме, ме кера сарту бевр, амитом вам бабуд ме колтис. Ром, ჩვენ არა ვართ რასაკვირველია რომ მარტო სოხუმელი გაგრელიცა იყო რა თბილისელი ბათუმელი